საუკუნოვანი პაუზის შემდეგ უფლისწულის სასახლეში დავით დადიანის ბიბლიოთეკა იხსნება. დედოფლის სეული რეზიდენცია კი სტუმრებს განახლებული დარბაზებით შეხვდება. ექსკლუზიური მასალა სამეგრელოს მთავრების სასახლიდან გიორგი კალანდიას რუბრიკაში, ამბები ხელოვნების სასახლიდან და გიორგი ახლა სწორედ სამეგრელოდან გვერდება პირდაპირ ეთერში. დილამშვიდობის გიორგი. Როგორც ვიცი, დადიანების სასახლეში დაგეგმილია სამხედრო დარბაზის წინა საარჩევნო ზუგდიდი და მოგესალმები. თუმცა ამ ქალაქში არის ადგილი, სადაც პოლიტიკა ყველაზე მეტ ნაკლებად აინტერესებს, ყველაზე მეტად აქ პატივს ცემენ ისტორიას, კულტურას, ქვეყნის წარსულს. ეს რა თქმა უნდა ზუგდიდის დადიანების სასახლეებია. ჩვენი ქვეყნის უმდიდრესი სიძველე საცავი, სადაც მუშაობენ საოცარი ადამიანები, საოცარი ენთუზიასტები და ეს ქალაქი მართლაც ქართული მეცნიერებით, კულტურით დაინტერესებულ ადამიანებს საოცარ სიურპრიზს უმზადებს. რა არის ეს სიურპრიზი? სულ მალე, სულ რამდენიმე დღეში ნიკო დადიანის, უფლისწულ ნიკო დადიანის სასახლეში გაიხსნება სამკითხველო დარბაზი. ეს არის საუკუნოვანი ოცნება, შემიძლია გითხრათ, აქ მოღვაწე ადამიანების, ამ მუზეუმის დამაარსებელთა და ეხლა მოგვეცა საშუალება, რომ ქართველ მკითხველს და საერთოდ ქართული კულტურით დაინტერესებულ ადამიანებს უმასპინძლოს ნიკო დადიანის სასახლე, ნიკო დადიანის სასახლეში სამკითხველო დარბაზს. მე დღეს მაქვს საშუალება ექსკლუზიურად შეგიყვანოთ ამ სამკითხველო დარბაზში და გაჩვენოთ საოცარი ექსპოზიცია, შეიძლება ასე ითქვას, და ამასთანავე გაგაცნოთ აქ მომუშავე ადამიანები, რომლებიც ჩემზე მეტს მოგიყვებიან. მოდით ახლა შევიდეთ პირველ დარბაზში, პირველ სამკითხველო სივრცეში, სადაც დაგხვდება მუზეუმის დირექტორი ბატონ დავით უჯავა და თავად ის მოგვიყვება, თუ როგორ შეხვდება მკითხველს ჩვენი მუზეუმი. დავით, უპირველეს ყოვლისა გილოცავთ ამ საოცრად ლამაზი სივრცის მომზადებას. როდის აპირებთ გახსნას? დაახლოებით რამდენი მკითხველი უნდა მიიღოთ და რა ელი საერთოდ აქ მოსულ ადამიანს? მოგესალმებით, ბატონ გიორგი. ჩვენ თვის ბოლოს გავიხსნებით, ანუ სამკითხველო დარბაზი დადიანების მუზეუმში პირველად, დადიანების მუზეუმის ისტორიაში გაიხსნება სამკითხველო დარბაზი, დავით დადიანის სახელობის სამკითხველო დარბაზი, რომელიც ერთდროულად შეძლებს მოემსახუროს 10-მდე მკვლევარს. ველოდებით სტუმრებს გახსნაზე. იმედი გვაქვს, რომ მინისტრი ჩამომზადდება და თვითონ გახსნის ამ სამკითხველო დარბაზს. ასევე დავით, მე როგორც ვიცი, აქ თქვენ არაერთი უნიკალური გამოცემა გაქვთ გამოფენილი, რომელიც პირველად ტოვებს საცავს. მოდით ნახოთ თან. ნახოთ. აი სახარებები, რომელთაც აქამდე გამოფენაზე არასდროს ყოფილა ექსპონირებული, პირველად და მუდმივად, ესე ვთქვათ, ბინას დაიდებენ ჩვენ სამკითხველო დარბაზში. ყოველთვის ყოლა ჩვენ სტუმარს შეიძლება, ესე ვთქვათ, ამ სახარებების ნახვა და აი ზოგადად ჩვენ მეპირადად ვთვლი, რომ ესეც ექსპოზიციაა ერთგვარი და ფაქტიურად მესამე საექსპოზიციო სივრცე დაემატა დადიანების მუზეუმს. დავით, როგორც ვიცი, აქ არა მარტო ვთქვათ წიგნების შესწავლა შეიძლება, არამედ სხვა ექსპონატებისაც. ეს იქნება სივრცე, სადაც ნებისმიერი მუზეუმში დაცული ექსპონატის გამოთხოვა შეიძლება, შესწავლა შეიძლება, კვლევა შეიძლება. ანუ ეს სივრცე არის სპეციალურად იმ ადამიანებისთვის, ვინც დაინტერესებულია მუზეუმში დაცული სიძველეებით, უნდა რომ გამოიკვლიოს და აქამდე თუ არ ქონდა ჩვენ ამის შესაძლებლობა, ეხლა უკვე თავმოთ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ნებისმიერი ჩვენი ექსპონატი შეუძლია დაინტერესებულ მკვლევარს მოვიდეს და გამოიკვლიოს კომფორტულ სასიამოვნო გარემოში. დილის 11-ის ნახევრიდან 6-ის ნახევრამდე იმუშავებს ყოველ დღე ორშაბათის გარდა. დიდი მადლობა. მე ერთადერთი დავითის ნათქვამს იმას დავამატებ, რომ ეს მართლა განსაკუთრებული მოვლენაა მუზეუმის ისტორიაში, იმიტომ რომ როგორც მოგახსენეთ, დადიანების სასახლე, რომელსაც გააჩნია უზარმაზარი ისტორია და ამიერკავკასიაში აქ ერთ-ერთი პირველი ბიბლიოთეკა და სამუზეუმო კაბინეტი ჯერ კიდევ დავით დადიანმა გახსნა, პარადოქსია, მაგრამ დღემდე არ იყო სამკითხველო დარბაზი. ეს ნიშნავს იმას, რომ აქ მოსულ მკითხველს არ შეეძლო ან დაინტერესებულ პირს სათანადო პირობებში ეკვლია სამეცნიერო მასალა. დღეიდან კი ამის საშუალება ექნება. გიორგი, სხვათაშორის ცნობილია, რომ დადიანების ბიბლიოთეკა ერთ-ერთი ყველაზე მდიდარია. ამის შესახებ თუ შეგიძლია მოგვიყვე და გვაჩვენო ის უნიკალური ეგზემპლარები, რომელიც ინახება სწორედ მან. აბსოლუტურად გეთანხმები. ეს არ არის გადაჭარბებული შეფასება. ზუგდიდის დადიანების სასახლეების ბიბლიოთეკა
არათუ საქართველოს ერთ-ერთი უმდიდრესია თამამად, გულწრფელად, ყოველგვარი თქვათ მეგრული სიამაყის გარეშე გეუნებით, რომ ზუგდიდის დადიანების სასახლეების ბიბლიოთეკა არის მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული, რადგან აქ ინახება მსოფლიო მნიშვნელობის საგანძური. თქვენ იცით, რომ დადიანების ოჯახი ძალიან ახლოს იყო საფრანგეთის საიმპერატორო ოჯახთან. აქედან გამომდინარე, აქ მოხვდა ისეთი ეგზემპლიარები, რომლებიც საფრანგეთის იმპერატორის კოლექციაში იყო. სხვათა შორის მინდა ვისარგებლო შემთხვევით და განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო დაცვის პოლიციას, რომელიც იცავს ამ მუზეუმს, სადაც მიღებულია უსაფრთხოების განსაკუთრებული ზომები, იმიტომ რომ ეს უნიკალური ექსპოზიცია არის წარმოდგენილი და აქ პოლიცია სათანადოდ იცავს აქაურობას, არის სათვალთვალო კამერები და ასე შემდეგ. გარდა ამისა, თუ მადლობას ვამბობ, აუცილებლად მინდა განსაკუთრებული მადლობა უთხრა ამასთანავე კულტურის სამინისტროს, რომელიც ხარდაჭერითაც მოხერხდა ამ უნიკალური სივრცის გახსნა. ახლა კი ექსკლუზიურად ჩვენ შევალთ მეორე დარბაზში, სადაც უკვე არის გამოფენილი უნიკალური წიგნები. მე ვთქვა ოპერატორს, რომ გადავიდეთ შემდეგ სივრცეში, სადაც ჩვენ დაგხვდება ამ ბიბლიოთეკის ხელმძღვანელი, ქალბატონი დალი გულხადარაშვილი, რომელმაც წყინვალეთიც ის ეს ბიბლიოთეკა. პირველ ყოვლისა მინდა მოგილოცოთ აი ესეთი ლამაზი სივრცის გახსნა. რომელი წიგნები გაქვთ აქ აი ახლა წარმოდგენილი, გამორჩეული ეგზემპლიარები გაქვთ? მაუნდა ჩვენი ბიბლიოთეკის წიგნადი ფონდი თითქმის მთლიანად უნიკალური წიგნებით არის დაკომპლექტებული. ხა ყველა სათითაოდ ვერ ჩამოვთვლით და ასაკის მიხედვით ყველაზე ასაკოვანი წიგნები წარმოგიდგინეთ აქ. ეს გახლავთ არქანჯელო ლამბერტის სამეგრელოს აღწერა, ორიგინალი, რომელიც გამოიცა ნეაპოლში 1644 წელს. აი ნახეთ როგორი უნიკალური გამოცემა, 1644 წელი, სამეგრელოს მთავარი ლევან მეორე დადიანი ჯერ კიდევ ცოცხალია. ანუ დაახლოებით 400 წელი შემოგვყურებს ამ წიგნის სახით. წიგნი ჩასმულია აგერ ცხრის წყავში, ძალიან კარგად არის შენახული, მე ასე ვფიქრობ. შემდეგი ასაკის მიხედვით რახან გადავწყვიტეთ საუბარი, წარმოგიდგენთ აი ამ უნიკალურ წიგნს. კლასიკური მითების კრებულია. წიგში შესული არის 60 მითი. ყველა მითს თან ერთვის არაჩვეულებრივი ილუსტრაცია. ქალბატონ დალი, აგერ მე მგონი ჩვენი კოლხეთია ხო? დიახ, ეს არის მითი ოქროს საწმისის შესახებ. ილუსტრაცია არის, სადაც იაზონი შემოდის თავისი ნავით და მოყავს ბერძნები ოქროს საწმისის ხელში ჩასახდნენ. მე ერთ რამესაც კითხავ, აი აქ რა, როგორც ვიცი, ნაპოლეონისადმი მიძღვნილი მასალაა გამოფენილი, აი რას გვეტყვით, რა კოლექცია აქ? დიახ, აქ გამოფენილი არის მასალა ნაპოლეონის პირადი ცხოვრების შესახებ, მისი კორესპონდენციები, მისი ბრძოლები, ნაპოლეონის ოჯახი, მისი საყვარელი ქალები და მეუღლეები. როგორც ვიცით, ორი მეუღლე ყავდა, პირველი ჟოზეფინა, მეორე მარია ლუიზა. ლიტერატურა ორივე შესახებ. ქალბატონ დალი, ალბათ ჩვენს მაყურებელს დააინტერესებს, როგორ მოხდა ესეთი უნიკალური კოლექცია, მოკლედ თუ შეგიძლიათ მოუყვეთ ჩვენს მაყურებელს ზუგდიდში. რა თქმა უნდა, როგორც ვიცით, სალომე დადიანი ცოლად გაჰყვა აშილ მიურატს, რომელიც ნაპოლეონ პირველის დის კაროლინას შვილიშვილი იყო. დინასტიის დამხობის შემდეგ ჩამოვიდნენ საცხოვრებლად. ჩამოვიდნენ საცხოვრებლად სამეგრელოში და სხვა უნიკალურ ნივთებთან ერთად თან ჩამოიტანა ეს უმდიდრესი ბიბლიოთეკა, რომელიც მემკვიდრეობით ერგო ბებიასგან. ძალიან კარგი. აი ხედავთ, მე გითხარით, რომ ყოველგვარი მეგრული სიამაყის გარეშე გულწრფელად შემიძლია ვთქვა, რომ დადიანების ბიბლიოთეკა და თავადაც მოისმინეთ ქალბატონი დალისაგან, რომ არის მართლა მსოფლიო მნიშვნელობის, იმიტომ რომ არის ბევრი წიგნი, რომელიც ნაპოლეონის კოლექციიდან არის. გიორგი, როგორც ვიცით, სამკითხველოს გარდა დარბაზში მოსულ ადამიანს საშუალება ექნება რარიტეტული წიგნების დათვალიერებისაც და ასევე ექსპოზიციის შესახებ უნდა კითხოთ, რომელიც არის საგანგებო და სადაც უიშვიათესი გამოცემებია გამოფენილი. აბსოლუტურად მართალი ხარ. როგორც გითხარით, ეს არის არამარტო ბიბლიოთეკა, არამედ თავისებური საექსპოზიციო დარბაზიც, იმიტომ რომ აი ეს უნიკალური წიგნები ამასთანავე გამოფენილია და დამთვალიერებელს საშუალება ექნება არამარტო ვთქვათ ლიტერატურა მისთვის საინტერესო შეისწავლოს, არამედ ნახოს, როგორ გამოიყურებოდა დადიანების ბიბლიოთეკა. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, აქ გამოიფინა ბევრი ისეთი წიგნი, რომელსაც თითქმის
დაახლოებით 100-150 წელია დღის სინათლე არ უნახავს, ანუ იყო სამუზეუმო საცავში. აი ეს ბრწყინვალე მაგალითია ეს უნიკალური სახარებების კოლექცია, რომელიც ხედავთ აი ძალიან ძვირფას ყდებშია ჩასმული. დადიანები თქვენ იცით რომ იყვნენ ძალიან მდიდარი ხალხი და ამასთანავე მდიდარი თავიანთი განათლებითაც და მათ ჰქონდათ საშუალება შეეძინათ უნიკალური წიგნები, ჰქონდათ უნიკალური კოლექცია და ეს მომავალ თაობებს დაუტოვეს. Აქედან გამომდინარე ჩვენი მიზანი იყო რომ ჩვენ გვეჩვენებინა ჩვენ ხელოვნების სასახლეს და ზუგდიდის დადიანების სასახლეს აქ მოსული მკითხველისათვის გვეჩვენებინა ის დიდი ინტელექტუალური სიმდიდრე რომელიც სამეგრელოს მთავრებს გააჩნდათ. ასე რომ მე ძალიან ბედნიერი ვარ და ერთი სული მაქვს მეც როგორც მეცნიერს როდის მექნება საშუალება მოვიდე აქ და ვიმუშაო დარწმუნებული ვარ თქვენც გვეწვევით ზუგდიდის დადიანების სასახლეში და ამ საოცარ სივრცეს დაათვალიერებთ მე კი გავიმეორებ სულ რამდენიმე დღეში თვის ბოლოსათვის საქართველოს კულტურის მინისტრი უფლისწულ დადიანის სასახლეში გახსნის დავით დადიანის სახელობის სამკითხველო დარბაზს. ეს არის ორი სივრცე, სადაც მკითხველს საშუალება ექნება გაეცნოს როგორც უნიკალურ რარიტეტულ გამოცემებს, ასევე თანამედროვე ლიტერატურას. აქ იქნება ინტერნეტზე წვდომა, აქ იქნება ამასთანავე შეეძლებათ ხელნაწერების გამოწერა და სამკითხველო დარბაზში მიღება. ასე რომ აქ ბევრი რამ სამახსოვრო და საინტერესო გელით აქ არის გამოფენილი არაერთი მნიშვნელოვანი ნახატი, მათ შორის ლადო გუდიაშვილის, ელენე ახვლედიანის და სხვა ცნობილი ადამიანების ნახატები, უნიკალური წიგნები, ასე რომ ზუგდიდი თამამად შემიძლია გითხრათ, სულ რამდენიმე დღეში გახდება ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი სამეცნიერო ცენტრი.